დღეს სპორტისაებმა წარმოადგენა ფინანსური ანგარიში, თქვენ კარგად იცით რომ რამდენიმე IP არის პარტიული, ასე ვთქვათ, აქტივისტების დასაქმებისთვის ნავსაყუდელი, შესაბამისად სპორტის IP არის წარმოადგენილი ერთ-ერთი მათგანი. Ხო არის სპორტის IP, ტურიზმის და კულტურის და ასე შემდეგ. ოპოზიცია IP-ებში ხელოვნურად გაზრდილ შტატებზე საუბრობს, მაგალითად კი სპორტის IP მოყავთ. პარტია საქართველოსთვის წევრი გორის საკრებულოში მამუკაფანიაშვილი ამბობს, რომ აღნიშნულ სააგენტოში იმაზე მეტი მწვრთნელია გაფორმებული, ვიდრე აღსაზრდელია. საკრებულოს ხდომაზე, სადაც სპორტის IP-ის ანგარიში იყო წარმოდგენილი, დეპუტატების კითხვებს აღნიშნული IP-ის წარმომადგენელი პასუხობდა. Ისეთი ადამიანები, ვის ღირსეულები არიან, კვალიფიკაცია ვისაც შეუძლია მათ ღირსეულ სპორტსმენებს წარმოქმნა, იმათ ბუნებრივია, რომ ეს ხალხი დაკანაფებული იქნება ზოგადად ადამიანებთან მარტივ ლაპარაკთან პირდაპირ გეუბნებით, რომლებიც ზოგი ამხარებულია ჩვენი საფარქვეშ და მეორე ვიღაცა სპეციალისტის საფარქვეშ და იღებენ რაღაცა არასწორებს. ბუნებრივია, რომ ამ დროს დაიჩაგრებიან რეალურად ისეთი ადამიანები, ვისაც საფრთხეს საქმიანობაში რეალურად მეკეკუთვნის, ვიდრე თქვათ როდესაც გასათანადო. ანუ ასორი მწვრთნელი ხო სურათ არ 3300 მოსწავლე. ძირითადად ნაკადი მოდის შოთაჩერის ციკლის კონტრაქტულ სკოლას, სადაც ციმეთ სახეობა გაერთიანებს. Მიმართულება გვაქვს სოფელ ნიკოში, სადაც არის პროზეზე ცოცვის სექცია და იქ მიდის მეორე მიმართულება ვარგისის. ანუ გვაქვს ექსტრემალური სპორტი, ტურიზმი, სამთო-ტურიზმი და ექსტრემალური ტურიზმი მიმართულება და მეორე პროზეზე ცოცვის. Ანუ ორი მიმართულება გვაქვს შესაბამისი ფინანსური უზრუნველყოფა, რომ მათი ხელფასები დავაკმაყოფილოთ, როგორც არის ჩოგბურთი და სხვა ასეთი. Კონკრეტულად სპორტის IP-თან დაკავშირებით ჰქონდა შეკითხვები, რა საჭირო არის თქვა 102 მწვრთნელი, როდესაც არ არის ამდენი აღსაზრდელი, პროპორციულად რომ ვიჭელოთ, ხო? აქ ცალსახად იკვეთება ის, რომ ადამიანები ზოგი ექიმად ყავს დასაქმებული, ზოგი მძღოლად, ზოგი მწვრთნელად და ზოგი ალბათ სპორტსმენის სახით არის წარმოდგენილი. მოკლედ ეს მანკიერი პრაქტიკა უნდა დავასრულოთ. მე პირობას ვთქვი, რომ ჩვენ ყოველთვის ყოველ საკრებულოს ხდომაზე ამ საკითხთან დაკავშირებით გვექნება ძალიან მწვავე რეაქცია და ძალიან მწვავე კითხვები კონკრეტული IP-ების ხელმძღვანელებით. რაც შეეხება თანხებს, რომელიც სპორტულ ღონისძიებებში და პროგრამებში დაიხარჯება, აღნიშნული შესახებ ინფორმაცია წარმოდგენილი არ იყო. საკრებულოს თავმჯდომარემ ამასთან დაკავშირებით სხდომაზე შენიშვნის სახით განცხადება გააკეთა. ეს კიოჭი შეგვიშლია, როცა ჩვენ ვიზუმთ ანგარიშებს ეს საფინანსო ორგანიზაციული, საფინანსოში რაღაცა როლის წერია და მე ხო აბარაც კომისიის თავმჯდომარეს ქალაქ და სხვას და თვითონ საკრებულოს წერს, რომ შევმუშავოთ ფორმა კანონის საფუძველზე რა თქმა უნდა და ის ანგარიში ისე მომხდოს, რომ არ მოხდეს ჩვენ მაგალითად გუში დამატებით კიდევ თხოვე და ვიენ შემოვიდა ყველაფერი ამიტომ შევუშავოთ ფორმა და იმ ფორმა მივაწოდოთ სუპერად გავუწოდოთ და როცა წარმოადგენთ ანგარიშებს იმ შესაბამისი პოლიტიკოს რაც ჩვენ შესაბამი იქნება და რაც ხალხობრივი იქნება ცხოვრება. Მიუხედავად შენიშვნებისა და აზრთა სხვადასხვაობისა, სპორტის IP-ის მიერ წარმოდგენილი ანგარიში დეპუტატთა უმრავლესობამ დადებითად შეაფასა.